ბავშვები 402 ოთახიდან. ბავშვები 402 ოთახიდან. ნახევრად ხუმარა. მოდით ახლა ყველაფერი გავიმეოროთ, რაც ამ საინტერესო შეხვედრაზე გამიხილეთ. თუ ქუჩაში სეირნობისას შეამჩნიეთ, რომ შენობაში ხანძარია, როგორ მოიქცევით? თუ ამ დროს თქვენ შენობაში ხარ? მაგარი ხარ ვინი? მართალია 9-1-ზე დარეკავთ და თავს უსაფრთხო ადგილს შეაფარებთ. თვითონ თუ დაიწვით რამე, მაშინ რას იზამთ? ვიყვირეთ. ვინი დღეს მაგრად გვაცინე? დაბოლილი ვიყავი. ვიღაცა შემოსასვლელში დარჩა, იმედი ეს კეჩუპის ლაქები იქნება. გმადლობთ მის გრიფს, თუ ნებას მომცემთ, ჩემს აღრიცხვის სისტემას დავუბრუნდები. დილამშვიდობისა მის გრიფს. ვერცხლის ბეჭედი დავკარგე, ზედ ჩემი ინიციალები ამოკვეთილი. არ გესმის რა გითხარი, ბეჭედი დავკარგე. ჯერ იგი დაიკავე. ჩემს მეტი არავინაა. ასეთი პროცედურა. პირველი ხარ? დიახ, სწორედ ეგრე უნდა იყოს. მოკლედ, ბეჭედი დავკარგე. დაკარგული ნივთები პატრონებს დროულად უნდა დავუბრუნოთ. ეგ ჩვენი მოვალეობა. ეს ფორმა 3 ეგზემპლარად შეავსე. ხუმრო? დაკარგული ნივთების ბიურო გასართობი ადგილი არ არის. კარგი, რა კი გიცნობ ამ ფორმის შევსებაში მოგეხმარები. სახელი და გვარი. ხომიც ჩემი სახელი და გვარი. დაიცავე პროცედურა, სახელი და გვარი. არტურ კენეთ ვანდერვოლი. საკლასო ოთახის ნომერი. კარგი, ხო, ყელში ამომიდა. მე მეგონა აქაურობაზე მისტერ ბესერი აგებდა პასუხს. როდის ბრუნდება? მისტერ ბესერთან შეხვედრა თუ კიდე დრო უნდა დაგინიშნოთ. ჯობია მის ასისტენტს ესაუბროთ. ო, კარგი, ვინ არის ასისტენტი? შენთვის არავის თქვას, რომ ეს განათება შენ თმებზე მაგიურად მოქმედებს? მაგ შენი ლაილაით მისის მაკლინი გააბრიყვე. ქვემოთ, მოსაცდელ ოთახში. აქე გარგაგივა. მოკლედ, გეყოფა პატარა ბავშვი თვალების ფახური და მითხარი შენ მშობლებს დაზღვევა აქვთ თუ არა. რა დრო გასულა? ექიმის ოთახში ჩასასვლელი ვარ. აქაც უნდა ვიმეორიგეო და თან დღეს ტესტირების დღეცაა. ჩემს ბეჭედს რა იშველება? ნუ გეშინია, მაგ საქმეს ხვალ მივხედავ, ოღონდ ნასყიდობის დოკუმენტი მოიტანე. მხოლოდ ორიგინალებს ვიღებთ. არტურ, დაგეხმარენ იმის პოვნაში, რასაც ეძებდი? არა, მე ბეჭედს ვეძებდი, მაგრამ მოდი აბა ვნახოთ. აქედან რომელიმე გეცნობა? გამიმართლა, ეს არის. მიხარია რომ დაგეხმარე, გახსოვდეს, როგორც კი რამეს დაკარგავ, გამოგვიარე. გვპირდებით, მისტერ ბესერ, მე აუცილებლად დავბრუნდები. აბა დღეს განსაკუთრებული რა გვაქვს? ჩილი, რომელიც გუშინ არ ვჭამეთ, ოღონდ ახლა უკვე თავზე ოხრახუში ადევს. ამ დოგვიც ასხია. ეი, ამრთეს გუშინ გავიდა ვადა, უკვე გაფუჭებულია. მართალი ხარ, მაგრამ ჩილი სწორედ ასეთი უხდება. თანაც თუ თავზე ოხრახუში ადევს, გაიგე? არ მესმის, ჩემ ნათქვამზე რატომ არ ეცინებათ? სულ შენ არ დაგცინიან? როცა ხუმრობ, რატომ არავინ იცინის? ხუმრობა არ გეხერხება და უკბილო კომენტარებს აკეთებ. ვინის კომენტარებზე რომ იცინიან? იმიტომ რომ ვინის სასაცილო ტიპია, სიმართლეს თვალი უნდა გაუსწორო. შენ მაგის ნიჭი არა გაქვს, შენ ყველაზე მაგარ ხუმრობაზეც არავის ეცინება. თუ არაფერი არ არის სასაცილო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება იუმორის სექციაში. დასრულებული ვარ, რასაც ეძებთ იმას იპოვით. გვაქვს კილოს ხუმრობები, შეურაცხყოფები, კაკუ ხუმრობები, აი ერთს აგიკითხავთ. კაკუ?
ვინ არის? ჰაჩი ჰაჩი? გესუნდეიდი ეს ნამდვილად უნდა ვიყიდო. თქვენ საქმე ნამდვილად კარგად იცით. $159 და 78 ცენტი. მე 2-ის მეტი არ მაქვს. რა პრობლემაა? $200 დახურდაება შემიძლია. იმის თქმა მინდოდა რომ მე მხოლოდ $2 მაქვს. 101 შეურაცხყოფა მომეცით და სულ ეგ იქნება. როგორ ავაცთინე? მოხერხებელი ხარ და იმიტომ მაკიაჟის ტესტზე პომადის მოტავნა გავიწყდება ხოლმე. ჯესი, სასაცილო იყო, იცი? ნეტა შენ რა გესმის, შენ ფეხბურთს სულ გუბე დგას. გასაგებია? ო, რა მაგარი ხარ? ასე სწრაფად როგორ იგონებ ხუმრობებს? ძალიან ადვილად, შენ ისეთი ბრიყვი ხარ, მამაშენმა ფერადი ტელევიზორი რომ გიყიდა, კითხე რა ფერისაო. ხედავ ახალი პერანგები გქონიათ. რა იყო პერანგი დაკარგე? შესაძლოა. მეგონა აღარ მორიგეობდი. სანამ სოფლიოში ერთი თასმა მაინცაა დაკარგული, ჩემს მოვალეობაზე უარს ვერ ვიტყვი. ნეტავ რატომ დააქვს ამ პატარა გოგოს აკეთიკით ეს საპონი? ჰეი, ვაშავდით ჩემს მანქანას. არტურისთვის დაბრუნდი. შენი ბლანკი ბოლომდე შევავსოთ? დაკარგული ბეჭდისთვის. ბეჭდი უკვე ვიპოვე, სახლში იყო. ძალიან კარგი, როგორ მიყვარს ბედნიერი დასასრული. შენ თუ სამი სათქმელად შემოვიარე, ნახვამდის. მოიცა. უამისოდ ვერ სადაც ვერ წახვალ. განცხადების გაუქმების ბლანკს ხელი უნდა მოაწერო. დღევანდელი მოთხრობა ჰანს ქრისტიან ანდერსენის წიგნიდანაა. აბა ვინ დამისახელებს მის მიერ დაწერილ სხვა მოთხრობას? სირინოზი, ნამცეცა და მახინჯი იხვის ჭუკი. იხვის ისეთი მახინჯი იყო, როცა დაიბადა დაბრუნმინებიან ინკუბატორში ჩასვეს. გავაგრძელოთ. ჰანს ქრისტიან ანდერსენი ერთი ღარიბი მეწაღი შვილი იყო და მან ისეთი ღარიბი იყო, როცა რესტორანში მიდიოდა სხვის თითებს ლოკავდა. უკაცრავად დირექტორის კაბინეტთან შევჩერდი. ზოგიერთი ბავშვის უსაქციელობაზე უნდა მეთქვა 2 სიტყვა. არა უშავს ჩვენ ახალი დამხმარე გვყავს. კარგი, მოდი ჩვენ სამუშაო პროცესს გაგაცნო. ფორმა 47B-ის ფორმა 13C უნდა დაურთო იმ შემთხვევაში თუ არა გაქვს ფორმა 12D. გვაპატიეთ აგვიანებისათვის ჯერ ახალია და ცოტა უჭირს. ცუდი არ არის, მაგრამ სად არის ფორმა 987? ხომ გითხარი დაკარგული ნივთების სახელმძღვანელოს გადახედე მეთქი. მე ასე მუშაობა არ შემიძლია. არც მე. ოლი მაკშეინი. შიშობ ცუდი ამბავი უნდა გითხრათ, მისტერ ბესერ. ამ საქმეზე უარი უნდა ვთქვა. ახლა ხან გავიგე, რომ გარემოს დაცვის სფეროში ძალიან მნიშვნელოვან სამუშაოს თავაზობენ. მე არც კი მithოვია, მაგრამ როგორც ჩანს გადაწყვიტეს, რომ ასეთ რთულ საქმეს სხვა ვერავინ მოერეოდა. ქაღალდი აქეთ, საჭმლის ნარჩენები იქით. ქაღალდი აქეთ, საჭმლის ნარჩენები იქით. პიგი, ალბათ ძალიან კმაყოფილი ხარ, შენ ახლა ხან ხე გაანადგურე. ჩემზე თქვი რამე. შენ ისეთი სულელი ხარ, ფოტოხლის წონის კილას 1 საათი აშტერდები, იმიტომ რომ კილაზე წერია კონცენტრირებულიაო. ჩემზე თქვი, შენ ისეთი მსუკანი ხარ, როცა სასწორზე დგები, სათითაოდ დადექიო იწერება.
აბა ჩემს იმახინჯეზე თქვი რამე. ისეთი მახინჯი ხარ და შენი ყელზე სტეილს გაბავდა. იქნებ ამ საწყლთან ძაღლება მაინც ითამაშონო. ჩემზეც თქვი, ჩემზეც რა. შენ ისეთი გამხდარი ხო, როცა მამა შენთან ერთად რესტორანში მიდიხარ, შესაძლოში გეუბნებიან თქვენ ქოლგას ხომ არ დატოვებთო. ჯესი რა ხუმარა ხარ იქნებ ჩემს დაბადების დღეზე მოხვიდე და ცოტა გაგვართო. ო, არც კი ვიცოდი დაპატიჟებული თუ იყავი. არც იყავი დაპატიჟებული, მაგრამ რადგან ასეთი ხუმარა ხარ, ახლა პატიჟებო ხვა? ბრა, შაბათ 3-ზე გელოდები. მოვალ ოღონდ იცოდე ცხოველებს არ ვასახიერებ. თუ ხარ, მაგრამ არა გვაქვს და არც გქონია. ვერაფრით დაგეხმარებით, რას იზავ? ტირილით საქმეს ვერ უშველი. ჩემი სვიტრია სპორტდარბაზში რო დამჩა. არა, ის არა. ერთნაირ სვიტრებს რა გამოლევს? ერთნაირ რა შუაშია? ჩემმა დეიდალუიმ ჩინეთში მომიქსოვა. ზედ ინიციალებიც კი ამომიქარგა. ო, შეგიძლია დაამტკიცო? არა, მაგრამ წუხვარ, მე ვერაფერს გავაწყობ. ეს ისეთი უშნოა, რომ ფილმი ნისლში გახვეული გორლები მის აბაზანაში გადაიღეს. ჰეი, ჭიხვახვა, ეს უკვე 101 ხუმრობა იყო. ო. რა მოხდა? დღეს ყველა ჩემ ხუმრობებს ელოდება, მაგრამ მე 3 ხუმრობა გადამჭა. მე ელენის დაბადების დღისთვის კი ბევრი მჭირდება. მართალია შენი საუკეთესო ხუმრობა არ არის, მაგრამ მე სასაცილოა. არ ხუმრობ. შენ რა, ყველა ეს ხუმრობა წიგნიდან ამოიღე? ახლა გასაგებია, მეც არ ვიფიქრე უცებ ეს ნიჭი საიდან აღმოაჩნდა მეთქი, აქამდე ისეთი მოსაწყენი იყავი. ო, კაი. იმის თქმა მინდა რომ ჯერ იყო და სულ ბოდიშ სიხდიდი შენი უკბილო ხუმრობებისთვის. სრული იდიოტი შთაბეჭდილებას ტოვებდი და რა ვიცი კიდევ რას არ მოიგონებდი ხოლმე. მაგას ჯობია მითხრა მე ელენის დაბადების დღეზე როგორ მოვიქცე. ო, გამარჯობა მე ელენ. სწორედ შენ სწავლობაზე ვსაუბრობდით. შენზე უკვე ყველას ვუთხარი დღეს გვესტუმრება მეთქი. ერთი სული აქვს როდის გნახავენ. ჩემ საუკეთესო ხუმრობებს შენთვის ვინახავ. ხო, დამეხმარე. კარგი, იცი რა მოვიფიქრე? ეცადე დაბადების დღემდე რა ხუმრობებიც დაგრჩა არ დახარჯო. კარგი აზრია, ეგრეც მოიქცე ვიცლიოს არ მომეშვა. რაღაც ხუმრობის ხასიათზე ვარ, ხომ არა ბიჭო? აბა გამაცინე, რამე ძალიან სასაცილო მომიყევი. არტურ წუხვარ, მაგრამ არა მგონია, მე გითხარი ძალიან სასაცილო და ახლა მე მეთქი. შენ ისეთი ხორმუცელა ხარ რესტორანში რო შედიხარ და მენიუს იღებ პირდაპირ ამბობ, ოკეიო. კარგი იყო. ორი დაგრჩა. ბავშვებო, თქვენი ადგილები დაიკავეთ. ჰეი, ჯესი, გუში მათემატიკა ვერ მომზადე, იმიტომ რომ საშინელი ბრიყვი ვარ. გაიგე რა ვთქვი, საშინელი ბრიყვი ვარ. ხო, კარგი, ისეთი ბრიყვი ხარ, რომ პომადის მოტანა გავიწყდება მაკიაჟის ტესტზე. ეგ უკვე ნათქვამი გაქვს. ტელევიზორს ხომ უყურებ? კამერები არ გინახავს? ერთი ამას უყურეთ, არც ისე ხუმარა ყოფილა, როგორც გგონია. მაშინ მოემზადეთ უფრო სასაცილოს მოგიყვებით. ისეთი ხორმუცელა ხარ, ერთ დალევაზე მთელი 5 რძე არ ყოფნის. ერთი გადაგრჩა. ერთით 0. ბოლოს რაღა დაგრჩება. ერთი დამჭა. მე-6 კლასელმა ზეკე ბინდერმენმა ჭკუად ხელი მიწოდა და საუკეთესო შეურაცხყოფით გავგმირე. ჰეი, გინდა სასაცილო რამე გითხრა. შენ იმდენად ბრიყვი ხარ, რომ უკანასკნელი ხუმრობაც კი მოყევი. მართლა ჭკუად ხელი ვარ. მე ვერ დაგეხმარები, ჯესი? ვერა, ჯერ კიდევ ერთი წუთის წინ სკოლაში ყველაზე ხუმარა ბიჭი ვიყავი. ეს თუ გაგამხიარულებს, გეტყვი რომ შენს უწმაწურ ხმურობებს ახლა მასწავლებლებს კი იმეორებენ. და
დამპირდით რომ არავის ეტყვით. ეს ხუმრობები წიგში ამოვიკითხე და დავიმახსოვრე. თუმცა ეს წუთია უკანასკნელი ხუმრობაც მოვყევი. აი თურმე რა ყოფილა. ასე რომ პოპულარული აღარ ვიქნები. მაინც და მაინც კლასის მასხარა უნდა იყო, პოპულარული რომ გახდე. ბავშვებს მოსწონთ. რა თქმა უნდა, ოღონდ ცოტა ხნით. შენ სხვა ბევრი კარგი თვისებაც გაქვს. წიგში წაკითხული ხუმრობების იმედად ხომ ვერ იქნები? მართლა? რა თქმა უნდა, ისეთი იყავი როგორიც ხარ და ხალხი ასეთ შეგიყვარებს. მორჩა ჩემი პრობლემები. არა მგონია. მის გრიფს მომითხა წიგნიდან წაკითხული ხუმრობებია. რაში გჭირდება? ისეთი იყავი როგორიც ხარო. შვენიერი იუმორის გზნობა მაქვს. და სასაჭიროა, სასაცილოც ვარ და ძალიან კომიკურიც. მის გრეისმა გითხრა, რაღაც არა მგონია. ხო, ასე მითხრა და დაამატა. მე ელენის დაბადების დღეზე ყველას უჩვენებ რა მაგარის ხარო. იცი რა მჭირდება? სკამი, ერთი ჩიკა წყალი და მხიარული მსმენელი. დედი? მამარა რამძიმე ჰაერია. რა გნებავდათ მის დრაივს? ისე შემოვიარე. მინდოდა მენახა არტურის საქმეს როგორ ართმევს თავს. არ ვიცი ვიმისოთ რა მეშველებოდა. მას მერე რაც აქ მუშაობა დაიწყო, ნივთები თაროებიდან ერთმანეთის მიყოლებით ქრება. წარმოგიდგენიათ რა კარგია როცა იცი რომ ყველა დაკარგული ნივთი თავის პატრონს უბრუნდება. მისტერ ბესერ, თქვენი მანქანა ღია ცისფერი არის 1984 წელს მოშვება. არტურ, შენი ძალიან ვამაყობ. ბევრ შესაძგრას თავისუფალ დროს წყლის დახმარებაში არ გაატარებდა. როგორც სიტყვიან, კაცი თუ პრობლემის გადაწყვეტაში არ მონაწილეობს, ესე იგი თვითონაა პრობლემა. კარგი ნათქვამია. ჩემს ახალბეჭედს უყურებ, ლამაზია არა? ახლა ხან შევიძინე, უბრალოდ მართალი რომ გითხრა ვიპოვე. ოღონდ ნუ რა ვისეთყვი. იპოვეთ? ხო, გამიმართლა არა? რა გესამბავი არავინ, ესე იგი პრობლემაც არ არსებობს. მაგრამ ეს ჩემია. არა, არ არის ჩემია. და გავცხრა რომ ვიპოვე. მაგრამ ეს ჩემია. მართლა? რო ვერ დამიმტკიცა? რა? მაგრამ მე ხომ ვიცი რომ ჩემია, შეხედე ზე ჩემი ინიციალებია. აზე ბევრი ადამიანის სახელი იწყება, მართალია ჩემი არ იწყება, მაგრამ ვინც იპოვა იმისია. ეს უსამართლობაა. ასე ხომ შეგიძლიათ ყველა ნივთი მიითვისოთ, ამას ფქურდობა ქვია. როგორ გამაცურეთ. მართლაც რომ გაგაცურე და არ შევწდები თუ ვიტყვი რომ კვალ ბევრი ბავშვი დაიბრუნებს თავის დაკარგულ ნივთს. მიხარია რომ პრობლემის გადაწყვეტის მონაწილე ხარ. არტური გაგიჟდა და ყველაფერს უკან აბრუნებს. ეი, ფიგი, ეს ნივთი ხომ არ გეცნობა? ეს კი მე მგონი შენი უნდა იყოს. დიახ, მეგობრებო, მთელი ინვენტარი უნდა დავებინაოთ. ალბათ იკითხავთ ამას რატომ ვაკეთებ, მაგრამ არტურ კენეთ ვანდერვილს უთხარით მადლობა ის თქვენს ნივთებს პოულობს და უკან გიბრუნეთ. მე დავინახე რომ ეს სვიტრი გეცვა. მადლობას ნუ მეტყვით, მაგრამ რადგან მიკითხებით, გეტყვით რომ ჩემი დაბადების დღე 26-ია. საჩუქარს ნახდი ფულთაც ვიღებ. ჰეი, ტილი, სადა არ იყო საცივდა, უფრო თბილად გაეხვიე. ჯესი გვინდა. ჯესი გვინდა. ჯესი გვინდა. ჯესი გვინდა. ბოდიში მამა. ახლა შევიჯერია. ძალიან კარგი. მზადა ხარ? რას ამბობ? სცენა ჩემი სტიქია. აპლოდისმენტების ხმა როცა მესმის ასე მგონია მაყურებლები დიდი სიყვარულით გულში მიკრავენ. ჩემ ხელნაწერს ხომ წაიკითხავ? ესე იგი შოუს დრო დადგა. თქვენ მას იცნობთ როგორც 402 საკლასო ოთახის ყველაზე ხუმარა ბიჭს. კომედიის მეფე ჯესი მაკოი. ჯესი. დიდი მადლობა. დაბადების დღეზე რომ მოვდიოდი გზად, სასაცილო ამბავი შემემთხვა. ერთ ბიჭს დავეჯახე, ისეთი მსუქანი იყო ავტობუსში 2 ადგილი დასჭირდა. მე ერთ ადგილზე შევჩერდი, რომ მერი ელენისთვის საჩუქარი მეყიდა. მერი ელენი ისეთი გამხდარია, რომ კათლინ ფანკარს გავს. ეი,
ეს რაღაც მუშაობს. შეგიმჩნევიათ, როცა კარნავალ პარკზე ხამურას დღეს უჩვენებენ, ხამურები შემოაგდებათ ხოლმე, მართლაც ასეა. აღარ გვინდა შენი მოსმენა. დაბრუნეთ ილუზიონისტი. ჰეი, ილუზიონისტს რაც შეეხება, ისეთი უშნოა მეცახელად უშნოს ეძახიან. შოკოლადი, ესეთი დრას მაგონებს, ჩემი მეგობარი გოგონა ისეთი მსუქანია რომ დადი. ადი აქედან. მიშველე. არა ჩაოლებრივი მსმენელები იყავით. ნეტავს ახლამდე შვიდობით მიმაღწევინა. ჯესი აუცილებლად გამოვა დენიეგერბოის საღამოზე და ბებია მისის დაბადების 70 წლის თავის წვეულებაზე. შეგიძლიათ მისი მოსმენით იქ ისი ამოვნოთ.